რადიო უცნობი და ტელეკომპანია მაესტრო წარმოგიდგენთ. Media პროექტი უცნობი კავკასია. Salam, შედობისა, ეთერშია უცნობი კავკასია. Telecompania Maestro-სა და რადიო უცნობის ერთობლივი ტელეპროექტი. Ჩვენი სტუდიის ნომერია 388-ი, თქვენ შეგიძლიათ 1 საათის განმავლობაში დაგვირეკოთ და დაუსვათ თქვენთვის საინტერესო შეკითხვები ჩვენი გადაცემის სტუმრებს. დღეს გადაცემის პირველ ბლოკში ჩვენი სტუმრები არიან ექსპერტები მამუკა არეშიძე და ლევან ცუცხირიძე. ხოლო გადაცემის მეორე ნახევარში ჩვენ გვესტუმრება საქართველოს პარლამენტის წევრი, ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი დავით დარჩიაშვილი და ჩვენი გადაცემის თემად შევარჩიეთ მხოლოდ საქართველოსა და რუსეთის ურთიერთობა, ეს თემა, რომელიც გუშინ საქართველოს პრეზიდენტის საპარლამენტო გამოსვლის დროს ერთ-ერთი თემა იყო, თუმცა წამყვანი და საინტერესო იქნება, ალბათ ჩვენი გადაცემის დღევანდელ სტუმრებს ვესაუბრებთ იმ საკითხებზე, თუ საქართველოს პარლამენტში აგვისტოს მოვლენების შემდგომ პირველი მისვლის შემდეგ გულისხმობ საპარლამენტო სესიაზე და არა საგანმანათლებლო კომისიაზე საქართველოს პრეზიდენტმა რა ისაუბრა რუსეთთან შესაძლო სავარაუდო მოსალოდნელ ურთიერთობებზე. მოგესალმებით სტუდიაში. გამარჯობა. უფრო მეტი რეაქცია პრეზიდენტ სააკაშვილის გუშინდელ გამოსვლაზე რუსულ მედიაში იყო ვიდრე ქართულში, მათ უფრო მეტად მიაქციეს ყურადღება იმ ეპიტეტებს, რომელიც გუშინ პრეზიდენტმა სააკაშვილმა გამოიყენა რუსეთის მიმართ, დიდი მტერი, პირველი მტერი, და მათ ჰქონდათ რეაქცია აი ამ რეპლიკაზე, ამ ფრაზაზე, ამ ეპიტეტზე, არ ვიცი როგორ დავარქვა. და თქვენთვის რა იყო ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, თუ ვისაუბრებ საქართველო-რუსეთის ურთიერთობაზე აი გუშინდელ გამოსვლაში? ბატონო, ну сразу ну первое слово сонда აღნიშნოს ის, რომ სახელმწიფოები ახლა პოლიტიკას არაგებენ მხოლოდ და მხოლოდ ასე ვთქვათ განზრახვების გამო, ხო, არსებობს რაღაც ინტერესები, რომლებიც ამ შემთხვევაში საქართველოსა და რუსეთ შორის არის აშკარად დაპირისპირებული და ეს გამოჩნდა აგვისტოს ომის შემთხვევაშიც. ან ბუნებრივია, რომ რუსეთს აქვს საწინააღმდეგო ინტერესები იმისა, რაც აქვს საქართველოს. ხა ამას ჩვენ როგორ სახელს დავარქვევთ ამას დიქტერს თუ დავარქვევთ ამას ძლიერ მტერს თუ რაიმე სხვას, ეს რა თქმა უნდა არის სიტყვის ხელოვნება, გამოცვლის საქმე და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ ჩემი რეაქცია არის ის, რომ ჩვენ ყველამ კარგად უნდა დავინახოთ ის, თუ რეალურად რა საფრთხეების წინაშე ვდგავართ. ის, რომ რუსეთს აქვს მტრული განზრახვები და მტრული ინტერესები საქართველოს მიმართ, ამაში ორი აზრი არ არსებობს ჩემი აზრით. ბატონო, ექვსი თვე გავიდა აგვისტოს საომარი მოქმედებიდან, რას ელოდით გუშინ, რა უნდა ეთქვა და რა არ თქვა საქართველოს პრეზიდენტმა თქვენი წარმოსახვით? ამ კონტექსში არის. ხო, საქართველო-რუსეთის ურთიერთობის კონტექსში. ხო, პრინციპში ჩემთვის ალბათ მნიშვნელოვანი იქნებოდა ტერიმტრად, გასაგებია ეს, მაგრამ თუ იქნებოდა რაღაც კონკრეტული ნაბიჯების გადადგმის სურვილი მიმართულებით, რომელსაც ქვია, ასე ვთქვათ, მტერთან საერთო ენის გამონახვისა. მე არ დავიწყებ ხე იმაზე კამათ ტერმინი, სწორედ ეხმარა თუ არ ეხმარა, ამას აზრი არ აქვს, მაგრამ თავისთავად კონფლიქტის რაღაც ეტაპის. Ну, დავიჯეროთ ის, რომ ომი არ დამთავრებულა, ეს ხო რიტორიკის საგანია მუდმივი სამ სახელმწიფო გუნდის მხრიდან. და სხვა შორის მეც მანდამაინც ვერ გავამტყუნებ ამაში, რომ ჩემთვის ეს მაგალითად არ არის დამთავრებული ეს დაპირისპირება, ვიდრე გვარკვეული საკითხები არ გადაწყდება. ასე რომ აქედან გამომდინარე მე ის მინდა თქვა, რომ კარგი იქნებოდა, რომ გუშინ თქმულიყო რა ნაბიჯების გადადგმას აპირებს საქართველო იმისთვის, რომ მოახდინოს ლიკვიდაცია ამ შედეგების. რანაბიჯების გადადგმას აპირებს რუსეთთან და ამ მოხსენების განმავლობაში მსგავსი ყოველ რეცეპტი პრეზიდენტისგან არ ყოფილა. სურვილიც არ ჩანდა და ხო, ნუ მიმართულება არ იყო ყოველთვის, არ გზნობოდა, რომ რაღაცაზე რაღაც არის ნაფიქრი ხელისუფლებაში. და თქვენ რა დაგაკლოთ, ბატონო ლევან, ან რას ელოდით? ძალიან კარგი იქნებოდა მართლაც, რომ ჩვენ დაგვენახა რაღაც კონკრეტული ნაბიჯები იმისა, თუ როგორ შეიძლება თქვა აი ეს ურთიერთობები, რაც არსებობს რუსეთსა და საქართველოს შორის, ან კონფლიქტური ურთიერთობები შეიძლება დავარქვათ, როგორ შეიძლება განვითარდეს.
მაგრამ ამ მხრივ მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი განსხვავებები არის გასაკეთებელი დიდი სახელმწიფო შესაძლებლობებსა და პატარა მცირე სახელმწიფო შესაძლებლობებს შორის. ეხლა მაშინაც კი, როდესაც ომია, მაშინაც არსებობს თანამშრომლობა. Da, amas vikulo stovre caerta shori sovrte ertobebis metsniereba, romelis ambobsoes ari rtuli gadatsqotilebebis miqebis, urtier damokidebuli gadatsqotilebebis miqebis protsesi. Chven ekhla realurat vart realurat zalyan dzimevitarebashi im tvals adresit, rom ai tu shevadarebt chven dgomareobas es ari ringze, rodesats ძლიერი დარტყმის შემდეგ მეორე მოასპარეზე ცდილობს, რომ რაღაცნაირად წონასწორობა შეინარჩუნოს და ააგოს ხელახლა თავისი სტრატეგია. Და აი ამ პროცესში ვართ ჩვენ, ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზების გამო ეს არის რაც გვაქვს ჩვენ დღეს და ამიტომ ამ მხრივ ძალიან რთულია დანახვა იმისა, თუ რა შეიძლება გავაკეთოთ და რატომ. იმიტომ რომ მცირე სახელმწიფოებს და მათ შორის საქართველოსაც, ხომ ჩვენი ქვეყნის მდგომარეობა და პოლიტიკა კარგად რომ გავიგოთ, უნდა შევხედოთ მთლიანად როგორ მითარდება ხოლმე სოფლიოში პროცესები. ჩვენ ხელთ არის ბევრად უფრო მცირე ინსტრუმენტები იმისათვის, რომ რაღაცნაირად მართოთ პროცესები, ან ზეგავლენა მოახდინოთ. ჩვენ შეგვიძლია შევამციროთ ჩვენი რისკები და მოდმოლებო, თქვენ საუბრობთ მცირე სახელმწიფოს ფუნქციებზე, როდესაც არის დაპირისპირება დიდ სახელმწიფოსთან და ამ შემთხვევაში შეიძლება რაღაც თანამშრომლობაზე საუბარი. არის დაუშვათ აი ესეთი თანამშრომლობის ფორმა, მე მინდა ორივე თქვენგანს დაუსვა შეკითხვა, ენგურხესთან დაკავშირებული ფაქტი. საგურველი არის. იმიტომ რომ ენგურგესთან დაკავშირებული შეიძლება უფრო არა მარტო ენგურგესი, არამედ რკინიგზაც ვიგულისხმოთ. ესე იგი ეს ადეკვატურია? არ არის ადეკვატური, ხო ეს შორსაგო სამის გაშიფრო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თემა რა არის? ესე იგი, როდესაც საუბრობ ასეთი ტიპის ორგანიზაციებთან, კომერციულ ორგანიზაციებთან, რუსეთის შემთხვევაში ეს არის ორგანიზაციები, რომელზეც დგას რუსეთი. კიდველებს გულისხმობ რა. და აქედან გამომდინარე, ესე იგი, ლაპარაკები შენ ესე იგი იდებათ რუსეთის ხელისუფლებას. და რადგან ამას აკეთებ, ესე იგი რუსეთის ერთ ხელისუფლებასთან გინდა საერთო ენა გამონახო. მე ხო დარწმუნებული ვარ, რომ ვიცი ზუსტად, რომ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები ცდილობენ ამ გზების კულუარულად, კულუარულად გასაგრძელებლად ამ გზების განსაკუთრებით რომ კულუარულ ურთიერთობებზე ვისაუბროთ, ახლა კი ჩვენი მსმენელი და მაყურებელი ახალზე გთხოვთ. მოგესალმებით. გისმენთ. მოგესალმებით ღრმა პატივისცემით. თქვენ სტუმრებთან მაქვს ერთი კონკრეტული შეკითხვა თუ შეიძლება. რამდენად მიაჩნიათ თქვენ სტუმრებს, რომ გუშინგელი პრეზიდენტის გამოსვლა იყო ერთგვარი ანგარი რუსეთთან მიმართებაში გასული წლის მოვლენებისა და გეგმა ამ წლისა? ჩემს აზრით ეს იყო რიტორიკა, რომელიც უფრო გააღიზიანებს რუსეთს. თქვენი აზრი მაინტერესებს. რა უპასუხო ახლა პრინციპი შეიძლება ხო ანგარიში რასაკურველი არისო რუსეთთან ურთიერთობის გაკმაობის თუ შემცირების თუ მოგვარების თუ ასე შემდეგ. აქ იყო რასაკურველი რიტორიკა, იყო ეს რიტორიკა იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთი არის მტერი და რუსეთი არის დიდი მტერი და პირველი მტერი. ხო, ხოლო ეს იყო ესე ასე ვთქვათ მისამართი, აგრესიის მისამართი. Da, აი ესეთი ტიპის რიტორიკა, რომ რუსეთი არის პირველი მტერი, როგორ ეთანადება უშოთ იმ ინფორმაციას, რომელიც აღამბზანეთ, რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს სურვილი რუსეთის ხელისუფლებასთან, თუნდაც კულუარული ურთიერთობებისაკენ. ხა, რუსეთი რომ არის მტერი, მაგას მოდენები გამოთეთ. რუსეთი ეს არ არის საგამოთო. ხო, რასაგურველია. ის რომ რუსეთთან ურთიერთობა მომავალში, პერსპექტივაში უნდა რაღაცნაირად მოგვარდეს, ესეც არ არის ალბათ საგამოთო. თუმცა რასაკურველია, ლევან სათქმის არ იყოს, არის ინტერესების დაპირისპირება, ძალიან რთულია ამ სიტუაციას თავი დაუწერ. მაგრამ ამ ფონზე მით უმეტეს